Ina sahalot chuan ratkmaun dat lishe jame bak fe mokartlish chuan regionis gubernators, bata khizana shuos tchawet. Logorapa sebs gasult as regionis pirueli peri. Gubernator tan fceli interview chuan ma journalist ma ana khotsishuel ma chadzera. But on a part, Arogosha Jam of Dit, Orietas Tecus Metals, Trianet Quamo Cartlis Regionship. Two Orietas Tut Metals, Chun was almost the test projecting on a whole seal. Da Esfodahlo with Ormus Tau millions of Sotameti Taha at Sebul. Amsel Suque, Martalia was who the projecting on a whole seal at Magram. Titkins almost that million and de Taha at Sebul. The college center is Isari, college of National One, Isari, the sort of 20 municipalities of Ukum Zadi, many mysteries room, project a bit Shepherdroden, a house. Tallian at Casulis Ganobashi, Holot, Adilogri municipality, and Smear. That found the municipal gun terrorist pond is Lahmarabit, that found the regional gun terrorist pond a bit, the Adilogri is of his program bit. Air touch a full movement of the Tamangamu. Ასევე ხუთას ვოლტიანი თითქმის 10 მილიონიანი პროექტი გახუთასვოლტიანი აშენდა ისეთი ხაზი რომელიც გადამცემი ხაზია და რომელიც საშუალებას გვაძლევს რომ ელექტროენერგიის ექსპორტი იმპორტი გავაადვილოთ უდანაკარგოდ და ამის გარდა რა თქმა უნდა თვითონ მუნიციპალიტეტები ძალიან კონკრეტული იმართულებები ქონდათ ეს რა იყო ეს იყო ინფრასტრუქტურა ეს იყო გზები სამიშო წყლის პროექტები რა თქმა უნდა წყლის გაწყლოვანების ასევე ქალაქებში კანალიზაციისა და წყალმომარაგების სრულყოფის და რაც მთავარია საბავშვო ბაღების. საბავშვო ბაღები იყო როგორც ახალი საბავშვო ბაღების აშენება ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ძველი საბავშვო ბაღების მოყვანა თანამედროვე სტანდარტებზე. ანუ უფრო მნიშვნელოვანი იყო მიუხედავად იმისა რომ ასეთი პროექტები თითქოს ერთი შეხედვით შემდგომში თუ ძვირი შესანახი ხდება მაინც თავრობა მოდიოდა იმაზე და ადგილობრივი ხელისუფლება რომ ზუსტად იცის რომ ჩვენი ბავშვები არის უმნიშვნელოვანი სირა რუსთავში ბევრი კომერციული ობიექტი გაიხსნა ბევრი ინვესტიცია განხორციელდა და ცენტრალური ქუჩა რომელიც აი კოსტავაზე გამზირდი რომელიც მართლა იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და უნდა გადაიქცეს რომ ქალაქში უნდა იყოს ერთი ადგილი სადაც ფეხსამალო იქნება სადაც ტურისტი ჩამოვა სადაც ეს იქნება სავიზიტო ბარათი ქალაქისა სწორედ ერთ-ერთი პროექტი სწორედ ეს იყო და ეს განხორციელდა. და გეგმები გაქვთ 2017 წელს რა საპირებთ რომ გაკეთდეს მთლიანად ქვემო ქართლის მასშტაბით? ანუ პროექტები თითქმის ყველა მუნიციპალიტეტს უკვე შეძენილი აქვს და მომავალი წელიც იქნება უფრო წინსვლის წელი და ჩვენ ძირითადი მიმართულებები მაინც გვრჩება, იმიტომ რომ მოგესალმებით თითქმის ყველა მუნიციპალიტეტში მიუხედავად იმისა რომ სადღაც 20-მდე საბავშვო ბაღია გარემონტებული და აღდგენილი მიუხედავად ამისა ჩვენ ეს პრობლემა მაინც გრჩება ძალიან ბევრი ბავშვი გრჩება ბაღის გარეშე 2017 წელს ჩვენ გვაქვს ასევე განათლების სამინისტროსთან ერთად და სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროსთან ერთად განხორციელოთ კიდევ პროექტი რომლის სატესტო რეჟიმი უკვე დაწყებული გვაქვს ეს არის ბავშვების სწორად მომზადების სკოლებში დახმარების სპორტის მასწავლებლების გადამზადების პროექტები, სადაც სპორტის უნივერსიტეტი გვეხმარება და აი ამ პროექტის მეშვეობით უკვე მხოლოდ სატესტო რეჟიმშივე გამოჩნდა თუ როგორი კრეატიულები გახდნენ ბავშვები ამაზე მუშაობა დაიწყეს და უკვე ჩვენ გვაქვს კონკრეტული მაჩვენებლები თუ როგორი მნიშვნელოვანი და როგორი საჭირო არის ჩვენი ქვეყნისგან და ქვეყნის განვითარებისთვის. თუმცა ყველაზე მნიშვნელოვნად მაინც ვთვლით, რომ ეს უნდა იყოს უცხოური ინვესტიციები. ჩვენ შევეცდებით, რომ ის ინვესტიციები, რომლის განხორციელებაც ვერ შევძლებთ გასულ წლებში, რაღაცა ზოგან იყო რაღაც ბიუროკრატიული ბარიერი, ზოგან იყო რაღაც სხვა პრობლემა, ჩვენ წელს შევძლებთ, რომ იმდენივე იმაზე მეტი განხორციელოთ ინვესტიცია, ვიდრე ეს არის გათვალისწინებული. ბატონო პატარა, რას უსურვებთ ქვემო ქართლის მცხოვრებლებს 2017 წელს?
ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, რომ ახალწელს უნდა უსურო ჩვენ მოქალაქეებსა და მოსახლეობას ბარაკა და სისავსე. ძალიან რთულია, თქმა უნდა, როცა ირგვლივ ყველაფერი ყველა ქვეყანაში არის გაჩაღებული ომი და შენ ქვეყანაში გაქვს სტაბილურობა შენარჩუნებული. ამის მიღწევა ძალიან ძნელია. მაგრამ მიუხედავად ამისა, მე მჯერა ჩვენი ხალხის სიბრძნისა, ისინი არიან ძალიან ჭკვიანები, ძალიან ბევრი რამ გვასწავლა საერთოდ, როგორც ჩვენმა წარსულმა, ასე უახლოესმა წარსულმა ბევრი რამ გვასწავლა და ჩვენ ვართ სწორედ ის ადამიანები, რომლებიც ღირსეულად შევხვდებით ახალ წელსაც და მომავალ ახალ წელსაც. გისურვებთ ბედნიერებას ჩემო ძვირფასო რუსთაველებო, ჩემო ქვემოქართველებო, მთლიანად საქართველოს მოსახლეობას, ულოცავ ამ ახალ დამდეგ ახალ წელს და უსურვებ, რომ მხოლოდ სიყვარულში და მეგობრობით შეიძლება გაერთიანებით შეიძლება შევქნათ ახალი ის ქვეყანა, რომლისკენაც ესე მივიწრებით.